მოგესალმებით. დღევანდელი ჟურნალისტური გამოძიება თამარ გელაშვილმა მოამზადა. როგორ მივიღოთ ბაკალავრის დიპლომი ერთიანი ეროვნული გამოცდების და თქვენ წარმოიდგინეთ ცოდნის მიღების გარეშეც. ამაში თქვენ სასწავლო-საკონსულტაციო ცენტრები დაგეხმარებათ. Სწავლობთ თბილისში, სიღნაღში, ფოთში, ზუგდიდში, ქუთაისში და შედეგად იღებ ბაკალავრის დიპლომს უკრაინული უნივერსიტეტისგან. ამ ორგანიზაციებს ავტორიზაცია არ გაუვლიათ. Არც განათლების და არც შინაგან საქმეთა სამინისტრო საკითხით არ ინტერესდება. Შედეგად ასობით სტუდენტი ფულს იხდის დიპლომსა და გაუნათლებლობაში. Თაღლითობა თუ კანონში მოძებნილი ხვრელი. Ნახეთ სტუდია მონიტორის ჟურნალისტურ გამოძიებაში. Დიღომში, ლუბლიანას ქუჩაზე მდებარე კანისა და ვენერიულ სნეულებათა კვლევის ცენტრში, შენობის მეექვსე სართულზე, შპს გუმამერიდიან პლუსია განთავსებული. აი ბიჭებო, თქვენს გამოდით ორი. ახლა აქ საგამოცდო გასაუბრება მიმდინარეობს. Როგორც თავად აბიტურიენტები ამბობენ, ამ გასაუბრებით ისინი უკრაინის უმაღლეს სასწავლებელში ირიცხებიან. ŠPS გუმამერიდიანი საქართველოდან გაუსვლელად ბიზნესის მართვას, სამართალს, საბანკო საქმეს, ეკონომიკას და სხვა სპეციალობებს ასწავლის და ამავე დროს უკრაინულ დიპლომს პირდება. Ეს კი ერთიანი ეროვნული გამოცდებია. საქართველოში ყოველწლიურად ეროვნულ გამოცდებს ათასობით აბიტურიენტი აბარებს. Წარმატებულები უნივერსიტეტებში ირიცხებიან, სად მიდის აბიტურიენტთა ის ნაწილი, რომელიც უმაღლეს სასწავლებლებში სწავლას ვეღარ აგრძელებს. Მათ გუმამერიდიანი ალტერნატიულ გზას, სარეკლამო შინაარსის მორბენალი სტრიქონით სთავაზობს. Აკრედიტებული ქართულ-უკრაინული აკადემია საბაკალავრო პროგრამით აგრძელებს მიღებას ადრე გამოცხადებულ სპეციალობებზე. ŠPS გუმამერიდიანში აბიტურიენტები მარტივი ტესტირებით, გასაუბრებით, ან უბრალოდ საბუთების მიტანით უკრაინული უნივერსიტეტის, კერძოდ კი მაუპის სტუდენტები ხდებიან. ისინი სწავლობენ საქართველოში. 4 წლის შემდეგ კი ცოდნის მიღების გარეშე და სოლიდური გადასახადით ბაკალავრის დიპლომს იღებენ. Გასაუბრებაც და 4 წლიანი სასწავლო პროცესიც ამ შენობაში მიმდინარეობს. Სტუდია მონიტორი დაინტერესდა თუ რა კრიტერიუმებით არჩევენ აბიტურიენტებს. Ამის გასარკვევად ჩვენ როგორც აბიტურიენტები წარუმადგენლებს გავესაუბრეთ. ŠPS გუმამერიდიანმა იმისათვის რომ მეტი აბიტურიენტი მიიზიდოს, განყოფილებები საქართველოს სხვადასხვა რეგიონში გახსნა. Კერძოდ კი ფოთში, ბათუმში, ზუგდიდში, ქუთაისში, ზესტაფონსა და სიღნაღში. ეროვნულების გარეშე ვიღებთ. Რა საგანი უნდა ჩავრაო? Თქვენ რა სპეციალობას გნებავთ იმით მაყურებელ საგანში გვაქვს ტესტირება? აი სამართალში რო ჩავაბარო. ისტორიაში გვაქვს ტესტირება. ისტორია და ის ისტორია საქართველოს ისტორია ჩავაბარო. გამოცდებსაც ვაბარებ ქართულად. ქართულად ვაბარებ ახსენებს. Და არანაირი რუსული და უკრაინული. არც რუსული და არც გუმამერიდიანის მსგავს საქმიანობას სხვა კომპანიებიც აწარმოებენ. ŠPS კავკასია პლუსი, ŠPS საქართველოს სასწავლო უნივერსიტეტი კავკასიონი, ŠPS საერთაშორისო საზოგადოებრივი კოლეჯი, ŠPS ტაო. ასწავლიან და უგამოცდოდ ჩაბარებას პირდებიან აბიტურიენტებს შემდეგ უკრაინულ სასწავლებლებში. უკრაინის საერთაშორისო ევროპული უნივერსიტეტი, პოლტავის სახელმწიფო აგრარული აკადემია, ოდესის საერთაშორისო ჰუმანიტარული უნივერსიტეტი, განათლებისა და კადრების განვითარების კორპორაცია, იგივე კროკი. ზემოთ აღნიშნულ ქართულ კომპანიებს თავიანთი განყოფილებები აქვთ თბილისში, მარნეულში, სიღნაღში, თელავში, ქუთაისში, ზუგდიდში, ზესტაფონში, ბათუმსა და ფოთში. ამ დაწესებულებებშიც ჩაბარება იმავე მეთოდით ხდება. როგორ ხდება? როგორ ჩავაბარო?
ჩაბარებისთვის თქვა რა წინაპირობა არის შეგიძლიათ მითხრათ? სკოლამდე დიახ უბრალოდ აქ არ ცხოვრობდი და ხა და ეროვნულ გამოცდებს ჩვენ არ ვთქვა უბრალოდ პირველ სასწავლო პროცესს მე გამოცდები ხდება მათი შეხება ატესტა სკოლა დაწერა მე პირობა არ ვიცი ბავშვები იწყებიან უკრაინის საფუძველზე და ბავშვები ჩვენ სასწავლობენ და ეძებენ იქაო დიპლომს ჩამოთვლილ კომპანიებში ამჟამად მათივე ინფორმაციით სულ 1300-მდე სტუდენტი სწავლობს. ისინი უკრაინული დიპლომის მფლობელები ისე ხდებიან, რომ უკრაინაში ხშირ შემთხვევაში საერთოდ არ მიდიან. მაგენ მოგზანდით. ჩვენ გადასახადის ოდენობითაც დავინტერესდით. იქ არ მოხვარული ვარ, მაგრამ აქ უკრაინაში არა, რაც? ანუ იქაურ დიპლომი ექნება, ხო? იქაურ დიპლომი. აა, თუ თქვენ გადაწყვეტთ, მე გეტყვით, რა და საბუთები მოიტანოთ. ეგ საბუთები ორი ეგზემპლარდება, ითარგმნება, მოწმდება ლიცენზირებული ნოტარიუსის მიერ. კერძო ნოტარიუსები ლიცენზია როგორიც არ მიიღებს. და იგზავნება ერთი ეგზემპლარი იქ უკრაინაში. აქ წელიწადში გადასახდელია 1200 ლარი. ტექნიკაში ვისაც უნდა უკრაინაში წამოსვლა, ვინც ვისაც უნდა იქ დაესწროს ლექციებს, არიან მსურველები და მყავს, მე დამყავს ბავშვები და ახლა მივდივარ კიდე და ახლა რამოდენიმე ჯგუფი წამოვა ჩემთან ერთად, მსურველები, ვისაც სურთ. შეიძლება მოუწიოს წასვლა ორჯერ, სამჯერ, ან ერთხელ გააჩნია, თუ ერთხელ წავიდნენ, მაშინ ცოტა უკვე ძელვადიანი წასვლა იქნება. დაახლოებით 15-20 დღე მაინც. 2010 წლიდან საგანმანათლებლო დაწესებულებებისთვის ავტორიზაცია სავალდებულო გახდა. მათ შორის უცხო ქვეყნის უნივერსიტეტის ფილიალისთვის, რომელიც საქართველოში უმაღლეს საგანმანათლებლო საქმიანობას ახორციელებს. აღნიშნულ დაწესებულებებს კი ავტორიზაცია არ აქვთ. ერთ-ერთი ასეთი დაწესებულების გუმა მერიდიან პლუსის, რომლის დამფუძნებელი ჯემალ ხარებავაა, ამბობს, რომ გუმა მერიდიანს, რომელიც საგანმანათლებლო საქმიანობას აწარმოებს, ავტორიზაცია არ სჭირდება. ჩემი სტატუსი შეფესია. მე არ ვიძლევი კვალიფიკაციის დამადასტურებელ დოკუმენტს, რომ ვიძლევდე კვალიფიკაციის დამადასტურებელ დოკუმენტს, მაშინ მე უფლება არ მექნებოდა. რა ქვია ამ პროცესს? აი ამ საქმეს როდეს თქვენ აწარმოებთ? საგანმანათლებლო საქმიანობა, რა უნდა ერქვას ბედი? საქართველოში საგანმანათლებლო დაწესებულების სტატუსის მოსაპოვებლად სავალდებულო ავტორიზაციის გავლა, ანუ ავტორიზაციის გავლა არ არის მხოლოდ აღიარებული დოკუმენტის გაცემისთვის სავალდებულო, არამედ იმისათვის, რომ საგანმანათლებლო საქმიანობის განხორციელების უფლებამოსილება ჰქონდეს. დაწესებულებას ამისთვისაც ამოსავალი დებულება.
ევროპული კონვენციის და ქართული კანონმდებლობის მიხედვით აბიტურიენტები უგამოცდოდ გასაუბრებით ირიცხებიან უცხო ქვეყნის უმაღლეს სასწავლებლებში. აღნიშნული ევროპული წესი სარფიანი ბიზნესისთვის ხელსაყრელი პირობა აღმოჩნდა. უცხოური განათლების კვალიფიკაციის მიღება შეუძლიათ მხოლოდ მათ, ვინც უცხო ქვეყანაში სწავლობდა. აღნიშნული დაწესებულებები კი სტუდენტებს თავად უკითხავენ ლექციებს და უკრაინაში წასვლას სავალდებულოდ არ მიიჩნევენ. უცხოური განათლების აღიარება გულისხმობს უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე განათლების მიღებას, უცხოეთში განათლების მიღებას, ხოლო როგორც მოგახსენეთ, საქართველოს ტერიტორიაზე განათლების მიღებისათვის საჭიროა საქართველოს ტერიტორიაზე განათლების მიღება მოხდეს ავტორიზებულ დაწესებულებაში. როგორც უკრაინის პერსონალის მართვის აკადემიის წარმომადგენელი ირინა კლიმკოვა ამბობს, საქართველოში არსებულ მათ წარმომადგენლობაში განათლების ხარისხს თავად აკონტროლებენ. Министерство образования Украины назначает обычно председателя государственной аттестационной комиссии. И этот председатель вот сейчас здесь со мной приехала на экзамены. Контроль качества осуществляется каждые полгода, соответственно. Посеместрово, каждый семестр, ни один семестр не остается без контроля. Каждый семестр мы приезжаем и контролируем. Თუმცა ირინა კლიმკოვას ნათქვამი უკრაინის განათლების სამინისტრომ არ დაგვიტასტურა. Я такого не знаю, чтобы от министерства кто-то ездил на какие-то вступительные экзамены, в том числе и за границу. Университет сам определяет состав приемной комиссии, конкурсной комиссии, и свои представители там участвуют и проводят эти вступительную кампанию, в том числе и за рубежом. Никаких представителей с министерства у нас такого нету. Вообще-то хорошо, что спасал паре Украины с университета, а на Украине с Саханцифа он ахтендес, и мисс Шемоцвебас. Конкретно университеты на территории ВЗ ахорцелев сакмянобас да, правда, элементарული საკითხია, არსებობენ თუ არა საერთოდ ცოცხლად ის ადამიანები, ვინც ირიცხებიან ამ უნივერსიტეტში და ამდენად დადიან და როგორ ამოწევს ამას უნივერსიტეტი, რა პროფესორები ასწავლიან და ასე შემდეგ. ავტორიზაცია ШПС გუმამერიდიას და მსგავს ორგანიზაციებს არამხოლოდ ქართული, არამედ უკრაინული კანონით აძევალებათ, რასაც უკრაინის სამინისტროს სტუდია მონიტორისთვის მოწერილ წერილში ადასტურებს. უკრაინის უმაღლეს სასწავლებლებს უფლება აქვთ გახსნან სტრუქტურული დანაყოფები სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე, ამავე ქვეყნის კანონმდებლობის მოთხოვნის შესაბამისად. ШПС ტაოს მფლობელი ალექსანდრე ტაბუცაძე ამბობს, რომ ის ტექნიკურ უნივერსიტეტში კროკის სტუდენტებს მხოლოდ ამზადებს. შესაბამისად, ავტორიზაცია არ სჭირდება. ეს არის საერთაშორისო მომზადებელი ცენტრი და აკეთებს მსურველების მომზადებას, ანუ საქმიანობაში. ანუ ორგანიზაციას აჭირდება ლიცენზია, არც აკრედიტაცია, იმიტომ რომ ეს არ არის სასწავლო დაწესებულება, ეს არის მომზადებელი ცენტრი. აი მან თორდება ყველაფერი. მე ამათ ვამზადებ. ვამზადებ, ანუ მომზადებას გადის ბავშვი. არა. ჩვენ ვართ დღგ-ს გადაგხდელი. კანონი საქართველოს კანონი მეწარმეობის შესახებ. ШПС. ამ საქმეში. შეზღუდული პასუხისმგებლობა საზოგადოება. სტუდენტებმა კი დაგვიდასტურეს, რომ ისინი ტექნიკურ უნივერსიტეტში სწავლობენ იმ საგნებს, რასაც კროკის უნივერსიტეტის პროგრამა ითვალისწინებს. რა საგნებს სწავლობთ და დღეში რამდენი ლექცია? საერთაშორისო ეკონომიკას გავდივართ, სოციალურ ეკონომიკას გავდივართ, სტატისტიკას გავდივართ და უცხო ენებს. და რა სპეციალობა რა არის? ჰა, ეკონომიურ ძევარ ბიზნესის მართვას. უბრალოდ ეს არის ფილიალი, ერთ-ერთი ადგილი, სადაც ჩვენ სტუდენტები ვემზადებით აქ, გავდივართ საგნებში გადამზადებას. ეს არის ეკონომიკა, ინგლისური, რუსული. რას ნიშნავს? სწავლობთ თუ გადამზადება არის? სწავლობთ ამ საგნებს ყველაფერს. ფილიალსა და ამ სასწავლო დაწესებულებას შორის ის განსხვავებაა, რომ ფილიალი აქ განათლების სისტემაში უნდა დარეგისტრირდეს და უნდა თუ არ უნდა საქართველოს კანონმდებლობით უნდა გაიაროს ავტორიზაცია. აი ეს განსხვავებაა. და მე ვარ ШПС-ზე არარეზიდენტი ორგანიზაცია, რომელსაც არის საჭიროება განათლების მიერ ავტორიზაცია და ამდა აკრედიტაცია. ШПС-ზე რომელი საგანმანათლებლო პროცესს წარმოადგენს? რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვეხება ავტორიზაცია, ჩვენ ვართ ШПС-ზე. ხო, მაგრამ საგანმანათლებლო საქმეებს ეწევით, რა მნიშვნელობა? მოსამზადებელი რა, ჭირდება ავტორიზაცია დაუშვათ, რომ მოამზადოთ ბავშვები ჩვენ. არა, უნდა ჩაიხედოთ კარგად კანონმდებლობაში განათლების სისტემის. უცხო ქვეყნის დაწესებულებას საქართველოში მხოლოდ ავტორიზებულ რეჟიმში შეუძლია საქმიანობა დღევანდელი კანონმდებლობის მოთხოვნების თანახმად.
სასწავლო პროცესის განხორციელება და კვალიფიკაციის მინიჭება არის უნივერსიტეტის პროგრამა და მას ფილიალის სახით ავტორიზებულ რეჟიმში შეუძლია საქართველოს საქმიანობის განხორციელება. მისული აღიარებაზე. გუმა მერიდიანის ხელმძღვანელიც აცხადებს, რომ მას არ ეკუთვნის ავტორიზაციის გავლა, რადგან დაწესებულება ფილიალი არ არის. საქართველოს კანონმდებლობასთან და კერძოდ აი როგორ მუხლის გიხსენეთ ავტორიზაციის შესახებ, ეს მოთხოვნები დამაყოფილებული უნდა იყოს დღევანდელი კანონმდებლობით. მე არა. რატომ არ? არა ვარ ფილიალი და იმიტომ. ინტერვიუს ხვა მონაკვეთში კი მან დაადასტურა, რომ ფაქტობრივად ფილიალია. წარმომადგენლობა ფსკლებს ფილიალს, ეს ერთ და იგივე ცნებაა. ანუ გამოდის რომ ეს ფილიალია. კი. ფილიალი თუ არის ბატონო ჯემა? ფილიალს აქვს ვალდებულება, რომ გაიაროს ავტორიზაცია, რა? ფილიალი თუ ავტორიზაციას გაივლის აქ. და ეს გადავა საქართველოს განათლების სამინისტროს დაქვემდებარებაში და საქართველოს სამინისტრო თუ გასცემს დიპლომს, მაშინ ჩემს ხელშეკრულებას უკრაინასთან რა აზრი აქვს და ამათთან პარტნიორობას რა აზრი აქვს მაშინ? უცხო ქვეყნის უნივერსიტეტის ფილიალი დღეს საქართველოში არსებობს, ეს ცნება ბატონო ჯემო? უცხო ქვეყნის არსებობს, მაგრამ მე ეს არ მაწყობს, გქვა ხო თქვი? ბიზნესი ის არის, რომ მე სტუდენტი არ მეყოლება. არ მეყოლება მე სტუდენტი. იმიტომ რომ ჩემთან არ მოვა არავინ. როდესაც არის ასეთი უნივერსიტეტები, როგორიც არის ტრადიციული უნივერსიტეტები, საქართველოსი, ჯავახიშვილი არის, ძილიას უნივერსიტეტი არის, გპი არის, სოხუმის უნივერსიტეტი არის, ბათუმის არის. ეს ტრადიციული ის 18 უნივერსიტეტი, რომელიც საბჭოთა ხელისუფლების დროს არსებობდა. ეს უნივერსიტეტები დღეს არცერთი არ არის, ხო, გაუქმებული, ყველა არსებობს და ამ უნივერსიტეტის გვერდით ჩემს უნივერსიტეტში რომს კონდეს ვინ მოვა? კიდევ ერთ მიზეზად თუ რატომ არ უნდა გაიაროს ავტორიზაცია, უკვე ძალად დაკარგულ კანონს იშველიებს. აღნიშნულ კანონში კი ცვლილებები არაერთხელ შევიდა. ეს რა კანონია, რასაც თქვენ მიგითხავთ? ეს განათლების შესახებ როგორ უნდა დაარსდეს საქართველოსში უცხო ქვეყნის საგანმანათლებლო დაწესებულება? ხო, ეს არის წელი არის, ხო, შემოგცემთ. რომელი წელს კანონია? ეს არის 2007 წლის კანონი და მე 2006 დავაარსე, ისა 2007-დან არის გუმა მერიდიანი და ეს კანონი იყო ზუსტად იმ დროს. იმის შემდეგ თუ შეიტანეს ისა კანონს, უკვე ცევი ძალა არ აქვს და ის მე არ მეხება მერე. ის მერ მინდელს ეხება. ამას არც ლიცენზია არ ჭირდება, არც შეთანხმება არავისთან არ ჭირდება. ეს არის შეპესე, რომელსაც იუსტიციის სამინისტრო არეგისტრირებს. პირობთად რო ვთქვათ, შენ თუ მონიჭებული გაქვს რაღაც გარკვეული უფლება დროის განმავლობაში და შემდგომში იწყება ხელახალი, ვთქვათ, რეგულაციების შემოსვლის შემდეგ, რომ შენ უნდა მოერგო ამ რეგულაციებს და ეს არის განათლებასთან დაკავშირებული, ეს უბრალოდ არნიშნავს, რომ მუდმივად შენზე 2007 წლის კანონი გავრცელდება და ძველი რედაქცია. ირინა კლიმკოვამ ირიბად დაადასტურა, რომ გუმა მერიდიანს, რომელიც მაუპის წარმომადგენლობაა, ავტორიზაცია სჭირდება. თუმცა აქამდე ავტორიზაციის არ ქონა, მან იმით ახსნა, რომ საქართველოში განათლების მინისტრი რამდენჯერმე შეიცვალა. Если вы помните, у вас каждые полгода менялся министр и менялись законы. И совершенно невозможно было вообще в этих законах каким-то образом успеть за ними. Сейчас у вас, наконец, все более-менее стабилизировалось. Вот мы хотим, естественно, работать прозрачно, легально и дать возможность каждому человеку выбрать тот вуз, который он хочет выбрать, не нарушая прав человека. განათლების სამინისტრო მონიტორინგს მხოლოდ ავტორიზებულ დაწესებულებებს უწევს, ვინაიდან კანონის მიხედვით არაავტორიზებული დაწესებულება საგანმანათლებლო დაწესებულება არაა. შესაბამისად, მათთან განათლების ხარისხი და საქმიანობის კანონიერება არ კონტროლდება. განათლების და მეცნიერების სამინისტროს პასუხისმგებლობაში ეს ან მათი ხარისხი და მათი გადამოწმება არ შედის, იმიტომ რომ ისინი არ არიან საგანმანათლებლო დაწესებულებები ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით. დიპლომის აღიარებისთვის განათლების მინისტრის 98 ბრძანების თანახმად, თუ სტუდენტმა განათლება უცხო ქვეყნის უნივერსიტეტში მიიღო, უნდა შეეძლოს წარადგინოს იმ წლების ცხოვრების დამადასტურებელი ცნობა, როცა ის უცხოეთში სწავლობდა. თუმცა, როგორც უკვე ვნახეთ, არსებული დაწესებულებების სტუდენტებს უკრაინაში წასვლას არ ავალდებულებენ. სურვილის შემთხვევაში სტუდენტებს შეუძლიათ დამატებით დაახლოებით 8 ლარად წავიდნენ კიდეც. იმ შემთხვევაში თუ პირი მხოლოდ აი ამ საკონსულტაციო ცენტრში იღებს ამ განათლებას და არ მიდის არსად საქართველოსია სულ არსად არ მიდის საქართველოს და იღებს იმ ქვეყნის უნივერსიტეტის დიპლომს. დიახ. მას მის დიპლომი აღიარებული ვერ იქნება. ხო?
იმიტომ რომ მოთხოვთ აუცილებლად ცხოვრების დამადასტურებელ დოკუმენტს, სწორედაც იმიტომ რომ თავი დავიხურეთ და საქართველოში ავტორიზაციის გვერდის ავლით მიღებული განათლების შემთხვევები არ გქონდეს. Сторот амито мисени вер миიღებენ დიპლომის აღიარებას ცენტრისგან, რაც მათ სავარაუდოდ ხელს შეუშლით სწავლის შემდგომ გაგრძელებაში და დასაქმებაში. ჩვენ განათლების სამინისტროსგან გამოვითხოვეთ სტატისტიკური ინფორმაცია 2007 წლიდან თუ რამდენმა პირმა განაცხადა მაუპის დიპლომის აღიარების შესახებ და მათ შორის რამდენ მათგანს არ უღიარეს. მოგწერეს, რომ 2012-დან 2014 წლის ჩათვლით მაუპის 6 დიპლომიდან 4 არაღიარეს. დარჩენილ 2-ზე კი განხილვა არ დასრულებულა. მაგრამ ჩვენ მათ მიერ 2013 წელს აღიარებული სწორედ ასეთი მაუპის დიპლომი მოვიპოვეთ. როცა სტუდენტი არაავტორიზებულ დაწესებულება გუმამერიდიან პლუსში სწავლობდა და უკრაინაში საერთოდ არ წასულა. 2007 წლიდან ინფორმაცია ვერ მოგვაწოდეს, რადგან როგორც თავად გითხრეს, აღნიშნული სტატისტიკა არ აქვთ. მე აი ხელში მაქვს განხილვის ხარისხის განათლების ცენტრის მიერ აღიარებული ერთ-ერთი ესეთ დიპლომი, აღიარების ცნობა. აი და ბოლო აბზაცი მაინტერესებს, რომ ანუ ზოგადადაც მაინტერესებს, ანუ როგორ მოხდა თქვა ამის აღიარება და აი ბოლო აბზაცი განსაკუთრებით. მე მგონი თქვენ ხელმოწერა ამან. დიახ, ჩემი ხელმოწერა. ამის აღიარება როგორ მოხდა? ასე კონკრეტულად ვერ გეტყვით. სავარაუდოდ აი ეს ადამიანი სწავლობდა დასწრებული ფორმით, როგორც ანუ სხვანაირად სავარაუდოდ ვერ მოხერხდებოდა, ალბათ. ან წარმოდგენილი ჰქონდა ცხოვრების დამადასტურებელი დოკუმენტი, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში მას აღიარებას ვერ გაუკეთებდით. ქვემოთ რაც წერია, ეს არის პირობითი გადაწყვეტილება, რაც იმას გულისხმობს, რომ დოკუმენტის ნამდვილობის საპირისპირო გარემოება თუ დამინდასტურდა, ამ შემთხვევაში ყველა ამ დაწესებულების ამ აღიარების საფუძველზე წარმოშობილი სამართლებრივი შედეგი იქნება ბათი. ეს არ საბოლოო გადაწყვეტილება, ხო? შეგვიძლია ვაროდოთ. ანუ ამ პირს მიღებული აქვს განათლება გუმამერიდიან პლუსში, რომელსაც არ აქვს ავტორიზაცია გავლილი. დარწმუნებული ხართ? კი. რავი, მაშინ ძალიან ის როგორ უნდა გადამოწმებულიყო? უკრაინის სამინისტროს უნდა მოეწერა, რომ ის დასწრებული ფორმით არ სწავლობდა მაშინ. თუმცა ხომ ჩვენ უნდა ვენდოთ უკრაინის სამინისტროს აუცილებლად სხვა ეჭვის შეტანის იქაურ სახელმწიფო ორგანოების კომპეტენციაში და მათ პასუხებში ეჭვის შეტანის საფუძველი სავარაუდოდ საერთაშორისო კონფლიქტს გამოიწვევდა. ბევრი ფორმა არსებობს, მაგრამ ფაქტია, რომ არსებობს მოთხოვნა ბაზარზე რაღაც გარკვეული ჯგუფის ესეთი ტიპის გაუნათლებლობას, მოდი ესე ვთქვა, თუ ესენი დიპლომს იღებენ იმაში, რომ არის სწავლონ და მაინც დიპლომი. რამოდენიმე პრობლემაა, ხო? ერთი არის, რომ საჯარო სამსახურში მივლენ ადამიანები, რომელსაც არ აქვს სათანადო კვალიფიკაცია. მეორე იქნება ის, რომ ზოგადად უმაღლესი განათლების მიმართ ნდობა იქნება დაბალი. ანუ ყველა დიპლომის უკან საჯარო გახდება გადამოწმება, მართლა დიპლომია ეს თუ არა. უბრალოდ ბევრს უღიარეს, ეს არ ქონია პრობლემა, თუმცა აღიარებაზე ამ 700 ბავშვიდან იქნება 1-20 ბავშვი მისული, არ დაჭერვებია, იმიტომ რომ ნორმალურ სამსახურში და ნორმალურ ხელმძღვანელობას რომ უჩვენეს ეს დიპლომი და აღიარებული, ემან არ მოითხოვა დაუშვათ იმის აღიარება, ხო? აკაურები ამას აღიარებას ვერ მისცემენ. და რატო ვერ მისცემენ იცით? აღიარების აღიარება არ ხდება და იმიტომ. აღიარების აღიარება, ანუ შეუძლებელი კი არ არის პირიქით. დოკუმენტის აღიარება, ის რომ ის თავის ქვეყანაში აღიარებულია, არის აკაური აღიარების წინაპირობა. თუ კი ჩვენ გამოვავლინეთ ფაქტი, რომ პირს პირმა ვერ წარმოადგენა ცხოვრების დამადასტურებელი დოკუმენტი, ან უარი უთხარით განათლებაზე ამ საფუძვლით, ჩვენ აუცილებლად მიმართავთ სამართალდამცავ ორგანოებს, საგამომძიებო ორგანოებს იმისათვის, რომ გამოიძიონ ხომარ დარღვეულას სისხლის სამართლის კოდექსის ეს ნორმა, რომელსაც გასაუბრეთ, ავტორიზაციის გარეშე აღიარებული სახელმწიფოს მიერ აღიარებული დოკუმენტების გაცემა ან სახელის გამოყენება უკანონოდ. სტუდია მონიტორი დაინტერესდა, თუ რამდენჯერ მიმართა განათლების სამინისტრომ საგამოძიებო უწყებას კონკრეტული საქმეების გამოძიების მიზნით და დაირღვა თუ არა განათლების შესახებ კანონის შესაბამისი მუხლები. მოგწერეს, რომ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყების მაჩვენებელი არ დაფიქსირებულა. განათლების სამინისტროს მიერ მიწოდებული ინფორმაციის აღრიცხვა კი არ ხორციელდება. ამ დროისთვის გაცემულია ასობით დიპლომი. გადახდილია ათასობით ლარი. თუმცა აღნიშნული დიპლომების უკან არსებული განათლების ხარისხი კვლავ საეჭვო რჩება. საქართველოს განათლებისა და შინაგან საქმეთა სამინისტროები არსებული რეალობით ჯერ არ დაინტერესებულან.